და ჩვენ დიალოგი დიდი ხნის უნდა დაგვეწყო რუსეთთან, იმიტომ რომ ალტერნატივა ამას არ აქვს, უშუალო მეზობელია და რაც უფრო გვიან ჩავერთვებით, აუცილებლად მოგვიწევს დიალოგის დაწყება. იმიტომ რომ ობიექტური რეალობა ამას მოიტანს და უკვე მოტანილია და კიდევ უფრო შეიძლება გამწოვდეს და რაც უფრო გვიან ჩავერთვებით ჩვენ რუსეთთან დიალოგში, პირდაპირ დიალოგში, მით უფრო ცუდი შედეგები დასრულდება ჩვენთვის ეს დიალოგი. იმიტომ რომ რაც უფრო გავამწვავებთ მათთან ურთიერთობას, რეალურად ეხა ესეთი მომენტია, საქართველო და რუსეთი გვინდა თუ არ გვინდა, ვიღაცა შეიძლება არ უნდოდეს, მაგრამ ეს არის მართლმადიდებლური ცივილიზაციის ნაწილი. ჩვენ ერთი სარწმუნოებრივი ღირებულებები გვაქვს, ერთი ზნეობრივი ღირებულებები გვაქვს, მათ შორის ყველა სხვა მართლმადიდებლურ ქვეყნებთან ertat და ხალხებთან ertat და ესე გამოდის, რომ ჩვენი ინტერესები, სტრატეგიული ინტერესები გინდა არ გინდა არის თანხვედრაში. ზოგადად არის თანხვედრაში, იმიტომ რომ ჩვენ ხა რეალურად ხედავთ, რომ აი ძალიან მარტივი მაგალითია. ის უკრაინაში რაც ასე ვთქვათ, ხა არ მინდა ცოტა კინოული საკითხია, მაგრამ რეალობა ესეთია. ის კიევმა რა მიწებზეც დაკარგა კონტროლი. შეიძლება ხო ვიღაც ძალიან ისეთი ის არის, მაგრამ იქ გაქრა საეკლესიო სქიზმა. აიკრძალა მამათმავლობის პროპაგანდა, რაც დაშვებული იყო, ხო? და ნაციზმი გაქრა. Ну, შევხედოთ რა არის რეალურად, ობიექტურად რა ხდება, ხო? ამიტომ ეს გარკვეული ჩვენთვის დასანახი მომენტიც არის.